Ronaldo dos Santos Aveiro. 5 თებერვალი 1925 წელი, პორტუგალიელი ფეხბურთელი, თავმდაბმსხმელი, პორტუგალიის ეროვნული ნაკრების კაპიტანი. 2023 წლის 1 იანვრიდან იცავს ერთ რიადის საფეხბურთო კლუბ ალ-ნასრის ღირსებას. პორტუგალიის ეროვნული ნაკრების რეალ მადრიდისა და ზოგადად ეროვნულ ნაკრებთა ისტორიაში ყველა დროის საუკეთესო მომბარდირი და ყოველთავად აღიარებულია ყველა დროის ერთ უდიდეს ფეხბურთელად. პორტუგალიის ფეხბურთის ფედერაციის მიერ აღიარებულია პორტუგალიის ყველა დროის საუკეთესო ფეხბურთელად. პირველ ფეხბურთელი ისტორიაში, რომელმაც ინგლისის პრემიერ ლიგის, ესპანეთის პრემიერ დივიზიონისა და იტალიის სერია ას ჩემპიონი ტიტულის მოპოვება შეძლო. მრავალჯერ იყო აღიარებული აღნიშნული ჩემპიონატების სეზონის საუკეთესო ფეხბურთელად და მომბარდირად. მოგებული აქვს 2016 წლის ევროპის ჩემპიონატი, ჩემპიონთა ლიგა ხუთჯერ, 2007, 08, 2013, 14, 2015, 16, 2016, 17, 2017, 18 რიცხვებში, ერთა ლიგა 2018, 19 რიცხვში და ოქროს ბურთი ხუთჯერ 2008, 2013, 14, 2016 და 2017.